What happened with the submarine? Она утонула. Ის ჩაიძირა, ასე მოკლედ და ცინიკურად უპასუხა პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა, როდესაც მას წყალქვეშა ნავ კურსკზე მომხდარ ტრაგედიაზე კითხეს. Трагикули амбави, რომელიც 18 წლის წინ ბარენცის ზღვის გაყინულ წყალში მოხდა, ტომას ვინტერბერგის ფილმის სიუჟეტად იქცა. Კითხვაზე, რატომ არის ამოღებული სცენარიდან ყველაფერი, რაც რუსეთის პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან არის დაკავშირებული, რეჟისორმა განაცხადა, რომ მას ეს ტრაგედია ადამიანურ ჭრილში აინტერესებდა. Им историас, რომელზეც მუშაობ, თავდაპირველად მხოლოდ ყურმოკვრით ვიცნობდი. Თუმცა მაშინელ ძალიან ზედაპირულ ცოდნაშიც ჩემს წარმოსახვაში გაჩნდნენ მეზღვაურები, რომლებიც დახმარების მოლოდინში წყალქვეშა ნავის კორპუსზე აკაკუნებდნენ. Ვიდიაევოს სამხედრო საზღვაო ბაზის მსგავს ლანდშაფტს, საიდანაც კურსკი უკანასკნელ რეისში გაემგზავრა, ფილმის ავტორები ევროპის სხვადასხვა წერილებში ეძებდნენ. მთავარი გმირის მიხაილ კალეკოვის როლს, რომლის პროტოტიპიც კაპიტან ლეიტენანტი დმიტრი კოლესნიკოვი გახდა, მატიას შონარცი ასრულებს. Ის ლიდერია, დამსვლელი, ოჯახის მამა და კადრის ოფიცერი. Ის კურსკზე თავისი დანაყოფის მეთაურია. Курскис трагедия за фильмის გადაღების ინიციატორი თავად შონარცი გახდა, რომელმაც სცენარის თავდაპირველი ვარიანტი თავად მიუტანა რეჟისორს. Ფილმის პრემიერა ევროპულ კინოთეატრებში 7 ნოემბერს მოეწყობა. Რუსულ გაქირავებაში მისი ჩაშვების შესახებ არაფერია ცნობილი.